როცხრიანი კიოლნიდან მოგესალმებათ. საქართველოს ნაკრებმა ევროპის ჩემპიონატის გამოსვლა ღირსეულად დაასრულა, მიუხედავად იმისა, რომ ანგარიში ტაბლოზე ჩვენთვის ცოტათი მტკივნეული იყო. როგორ ღირსეულადაც და თავაწეულადაც ჩემოვედით გერმანიაში, ისევ ტოვებთ მას. ამ ყველაფერს ცოტახანში ნახავთ ტაქტიკური ანალიზის სახით. ტაბლო არ ასახავდა ამ მატჩის რეალობას. დელაფუენტემ ცოტა სხვანაირად თქვა, რომ ერთ-ერთი უნდა მოგვეგო, მაგრამ ეს ყველაფერი ასე არ იყო. ახლა სანამ გადავიდოდ ტაქტიკურ ნაწილზე, იქამდე ტრადიციულად მოიწონეთ ვიდეო, დაწერეთ ბევრი კომენტარი, გამოიწერეთ კრისტალ სპორტის YouTube არხი. თქვენს მხარდაჭერას პირველივე დღიდან ვგრძნობ, ბევრი თქვენგანი გერმანიის ქუჩებშიც შემხვდა, გავიცანით ერთმანეთი, ჩავიხუტეთ, რავი, ძალიან ჯიგრები ხართ, ძალიან დიდი მადლობა, ვინც ონლაინ აკომენტარებთ და ალაიქებთ ვიდეოებს, ვინც ქუჩაში შევხვდით, მოკლედ უდიდეს მოტივაციას მაძლევთ და თქვენი დამსახურებაა, რომ ცრუცხლიანი აქამდე მოვიდა და ასეთ დონეზე ვიმყოფებით ყველანი ერთად. ახლა სანამ ტაქტიკურ ნაწილზე გადავიდოდოთ, იქამდე ნახეთ, რა მაგარი განწყობა იყო კიოლნის ქუჩებში, შემდეგ როგორ რასიგიჟეები იყო უკვე ტრიბუნებზე და რა თქმა უნდა, ესპანელები, ჩვენი ჯიგარი ხალხი, ძალიან საყვარელი ხალხი, რომლებიც უდიდეს პატივს ცემენ ქართველებს, მოკლედ ჩაუჯექით ამ მაგარ კადრებს და ყველანი ერთად ისიამოვნებთ. შემდეგ დაბრუნდეთ და დავიწყოთ უკვე ტაქტიკური ანალიზი. მოგესალმებით კიოლნიდან. ცრუცხლიანი ძალიან მაგარ ქალაქშია, დღეს უდიდესი მატჩი გველოდება. ხედავთ ამ საოცარ ფონს. ზღაპარში ცხოვრობს საქართველო რამდენიმე დღეა და დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს ზღაპარი გაგრძელდება. ჩვენ ისტორია უკვე დავწერეთ, უკვე ჩემპიონები ვართ. მაგრამ მადა ჭამაში მოდისო და მეტი გვინდა. ეხა წავიდეთ შეკრების ადგილას და შემდეგ უკვე დავიძრათ სტადიონისკენ. ეს ისასწაული არის, რაც მოხდა, არ ველოდი პირდაპირ გეტყვით და დღეს უკვე ყველაფერი მეტი მაგ რაც მოხდება. ერთი მაგარი ნაკრები არასდროს არ ყოლია და ყველაფერი შეუძლიათ მიჭერს, ამის იმედი მაქვს. თუ გჯეროდა აქამდე რომ მოვიდოდით? კი, აუცილებლად მჯეროდა და აუცილებლად ვიცოდი რომ მოვიდოდით აქამდე. ოპტიმისტი ყოფილი ხარ? ძალიან ოპტიმისტი ვარ. დღეს მაგრად მგონია რომ ჟორჟი და ქოჩორა იტყვის თავის სიტყვას კიდე. ანუ რა დრაგარის ვარაუდობ? სამი დორს ვარაუდობ, ორი სამს უფრო სწორად და რა ვიცი, გამარჯობა საქართველოს. გამარჯობა საქართველოს. გერმანია შეხვდები შტუტგარტში. არა, შტუტგარტში მივდივარ და ხეთა ყველანი. ვინიზავს მაგას, ვინ გაიტანს შენგან დღეს? ფაუდაზე. ბომბარდირი გვინდა. აბა, ჩავაგდებს ნოკაუტში ესპანეთს დღეს? კი. ვერ ვიტყვი იმ სიტყვას, რაც თავში მომდის, მაგრამ კი მოუგებთ კულტურულად, რა თქმა უნდა, აუცილებლად გავიმარჯვებ. ჯეროდა აი აქამდე რომ მოვიდოდი? არა, ნამდვილად არ ჯეროდა, იმიტომ რომ არ ვიყავი დარწმუნებული მათ გამბედაობაში რა, მაგრამ ბიჭებმა დაამტკიცეს, რომ ძალიან არაფრის არ ეშინიათ რა და ეს სიმღერაც მაღაზია რომ არ უნდა გეშინოთ. თუ არ შეგვეშინდება, ამასაც მოვიგებ და ჩემპიონებიც გავხდები. მე მგონი ჩვენი უფრო ეშინია ნელ-ნელას ხოებს. ყველას ეშინია აბსოლუტურად, კი და ყველა აღიარებს ეს დიდი მიღწევა უკვე რა. ნოკდაუნში ვინ გაუშვებს დღეს ჩვენგან? მიქაუტაძე ყველა ვარიანტში. მეოთხე გოლი. ხო. პარტირი გვინდა. აუცილებლად გვინდა ეგა და ნუ ბიჭებიც მიეხმარებიან კვარაცხელე ჩაკვეტაძეც, მე მგონი რომ თავს გამოიჩენს. მოვედით კიოლნის საოცარ სტადიონზე, ძალიან მაგარი ატმოსფერო და გარემო არის აქ. ისეთ ადგილას არის აშენებული სტადიონი, რომ აი არ ვიცი, სიტყვები არ ყოფნის. წამოეხა, წავიდეთ და შევიდეთ ესპანელებსაც გავესაუბროთ, ცოტა მოუშალოთ ნერვები. არა, ძალიან მიყვარს ჯიგარი ხალხი არის. საქართველო, საქართველო, საქართველო. Vamos, vamos. Good luck. Who will win today? Wow! I tell the result. Spain is Spain. We are.
Sevilla, Sevilla. Day by Movia today Sevilla. And the other day. Creo, creo. Yeah. Sí, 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 sí. But good, good luck. Good luck, Yoria. And good today. The better win. The better win. I think Georgia's a tough team. They have a rich history of very strong people. And I think that they had one of the greatest upsets in Euro history. Vamos España. But it'll be a tough game because anything can happen. And I think it's awesome that you're here. But Spain, 3-1. Do you fear us? No, I think you're a very nice guy. I'm in team. Yeah. Yes, yes. I think that Spain could get a little bit cocky or, you know, fancy. And anything can happen. So, Del Rete, necesitamos jugamos limpio. We need to play clean because we have a great attack. But I wish you madraban, which is thank you, yeah? Or how do you say thank you? Madloba. Madloba. Viva España, viva Georgia, viva Iberia. Iberia, viva España. Good luck. You, and, and football? Yeah. Amigos. Thank you. I love Spain and Barcelona for Science 2000. Yeah. Oh, man! I am Madrid! Thank you.
ორიანა დაუბრუნდებით. აბა, რა სიტყვით, როგორ მოგეწონათ ჩვენი ემოციები და ესპანელები, რომლებიც ძალიან დიდ პატივს ცებდნენ ქართველებს. ხო, სხვადასხვაორის ამერიკელებიც შეხვდნენ სასტუმროში, რომლებიც ჯორჯიის შტატიდან იყვნენ და საქართველოს საკომანდო ართო აქო მატჩის ბილეთებიც ჰქონდათ. მოკლედ, საქართველოს ნაკრებმა ჩვენ გულშემატკივრებთან ერთად სახელი გაითქვა მთელ სოფლიოში, არა მარტო ევროპაში და ყველა დადებითად იყო ჩვენს მიმართ განწყობილი პირველ რიგში, იმიტომ რომ ჩვენმა საფეხბურთო ნაკრებმა აჩვენა შთამბეჭდავი ფეხბურთი და გულშემატკივრობაც ასევე შთამბეჭდავი იყო. ეს ყველაფერი ახლა დაიწყო. ეს არ იყო დასასრული რაღაცა მივედით და მორჩა არ იყო. აწი იწყება ყველაფერი. ახლა გადავიდეთ საინტერესო ნაწილზე და ვიდეოს სათაურში ნახავთ რა, ორი მიზეზი ჩემი აზრით, ჩემი მოგზაურებული აზრით. ეს თამაში რატომაც წავაგეთ, ნუ ესპანეთი ძლიერია და რა გავიგეთ, რომ ტურნირის თავი ფავორიტია, გოლ გაუშვებლად მოვიდნენ ფინალში და ასე შემდეგ. ყველამ ყველაფერი იცოდა, როგორი თამაშია და დელაფონტეს გუნდი, მათ შორის სანიოლმაც, რომელმაც ძალიან სწორად შეარჩია ტაქტიკა და მატჩის გადამწყვეტ 37-38 წუთამდე საქართველოს ესპანეთი მოგუდული ყავდა. დიახ, ცოტა თავხედულად ჟღერს, მაგრამ მოგუდული ყავდა ესპანელები და ჩვენი სცენარით მიდიოდა ყველაფერი, თუმცა კიტეიშვილის ტრავმამ და საჯის შეცდომამ, უბრალოდ ვიდეო რეფერის შეცდომამ, მიკერძოებულმა გადაწყვეტილებამ პირდაპირ ვიტყვი არ მომერიდება, თავიდან ბოლომდე გარდატეხა შეიტანა ამ თამაშში და ტრიბუნებზეც ვიცოდი, რომ კაი დღე აღარ გველოდა მეორე ტაიმში, იმიტომ რომ კიტეს ტრავმას პლუს ვიდეო რეფერის ეს გადაწყვეტილება ყოველთვის მოქმედებს რა, უფრო პატარა გუნდზე, რომელიც ამხელა გრანდს ეთამაშება და მწირი რესურსი აქვს, ზოგადად ფეხბურთში ასე ხდება. თუ რატომ ყავდა ესპანელები მოგუდული, დაჭერილი ყურებით და გალიაში იყვნენ, ამას უკვე ძალიან საინტერესო ნაწილში იხილავთ. იქამდე დაალაიქეთ ვიდეო და დაწერეთ ბევრი კომენტარი. მოდი ჯერ შევხედოთ ჩვენს გატანილ გოლს. ყველა მიცოდით, რომ ესპანელები ითამაშებდნენ მაღალ პრესინგს, ბურთს გააკონტროლებდნენ უაზრო დიდი პროცენტით და შეეცდებოდნენ, რომ მალევე დაებრუნებინათ ბურთი, როცა ჩვენ გვექნებოდა და ესპანეთს ნაკლებს უყვარს ერთ წერტილში მიმართვა, გადასროლა, ასე თქვა, ძალების, რომ იქვე წაგართვას და მარტო წაგართვას არ არის რა, მე ეგრევე რომ დაგარტყას, ეგრევე რომ წინ პასი გააკეთონ რა, დელაფონტეს გუნდი ცოტა სხვანაირად თამაშობს. ეს არ არის ტიკი-ტაკა და დაუშვათ ჩარჩინური ტიკი-ტაკა და გამიმდევრები გვარდიოლას, ცოტა სხვანაირი ფეხბურთი აქვს, უფრო კარზე დაგეშილი და აქცენტირებული არის წინ თამაშზე და არა გვერდი და უკან პასზე რა, ეს ესპანეთის ნაკრები და ამ მომენტში წაი დააკვირდით კადრს, ხედავთ რამხელაზე არის აწეული ესპანეთის ნაკრები და მთელი რესურსი არის მარჯვნი ჩვენი ფლანგისკენ მიმართული, რომ მიგვაპრესინგონ და ბურთი აგვართვან, თუმცა რამდენიმე პასში ამოვდივართ, კვარას გაიქმედება, მე მიქაუტაძის ძალიან მაგარი თამაში და აქეთ რამხელა სივრცე არის უბრალოდ და შემდეგ გადის გოლი. მოკლედ ეს იმიტომ განახეთ ჯერო, სანამ გადავიდოდე მთავარ გმირზე მატჩის, რომელიც სამწუხაროდ ვერ შედგა მატჩის MVP-ს ვერ დასახელდა, გახდა როდრი. Ну, იმიტომ რომ კიდე შემო მიიღო ტრავმა. აქ ჩანდა რომ სანიოლმა იცოდა კარგად ესპანეთი რას იზამდა, როგორ უნდა გვეთამაშა და ну ესპანელებმაც თქვეს მატჩამდე ეს, მაგრამ თავარია როგორ შეასრულებდა მინდორზე მე რა მოხდება რა. ახლა გადავიდეთ უკვე აი ამ კაცზე, კიტეს მაისურით სპეციალურად ვზივარ დღეს, იმიტომ რომ ფასდაუდებელი, წარმოუდგენლად მნიშვნელოვანი ფეხბურთელია საქართველოს ნაკრებისთვის და ანუ ტრიბუნებიდან როცა უყურებ ფეხბურთს, იქ რაღაცა ემოციებია, რაღაც დეტალები გეპარება მაინც და ტელევიზორში ნახე სხვა არის რა. რომ დაუბრუნდით სასტუმროში, მატჩი ნახე თავიდან ბოლომდე და ანუ წარმოუდგენელი ტაიმი ჩაატარა კიდე იშვილმა და არ ვიცი, ძალიან შეავიწროვა და შეზღუდა როდრი რუისი პედრის ნახევარდაცვის ხაზი. ახლა გადავიდეთ ზუსტად ამ ვიდეოების განხილვაზე. პირველი კადრები უნდა გიჩვენოთ ახლა, როგორ ეხმარებოდა კიტეიშვილი გუნდს ბურთის ამოტანაში, ანუ რა, სწორად შედიოდა თავისუფალ სივრცეში და თანაგუნდელებს უმარტივებდა ესპანელების პრესინგის დაძლევას, მაგრამ აქ სხვა საქმეა, რომ ზედმეტად დაცვითი იყო ჩვენი ტაქტიკა გასაგები მიზნებიდან გამომდინარე და რიგ ეპიზოდებში, ანუ ეს კიტეიშვილის კაი თამაში ვერ გამოვიყენეთ. აი ხედავთ პირველ ვიდეოს, მარტივად გაიხსნა კიტეიშვილი ლოჩოშვილს თავისუფალ სივრცეში, ლოჩოს მისთვის უნდა მიესა მოკლე პასი და ამოვდიოდით ძალიან კარგად. ლოჩოშვილს ვერ დაინახა, გააკეთა უმისამართო პასი, იგივე მომენტს ხედავ დაახლოებით მსგავს, აქაც კიტეიშვილი სწორად იხსნება, ლოჩოშვილი მას ვერ ხედავს და ისევ გაუაზრებლად უგერიებს ბურთს, იგერიებს ბურთს წინ. შემდეგ უკვე კადრში ხედავთ პედრის ავიწროვებს კიტეიშვილი, მე იცდის და როდრისკენ მიმავალ პასს ჭრის
ტექნიკური მოძრაობით უსწორდება უკვე ესპანელ მეტოქეს და იწყებს ძალიან საინტერესო კონჩეტევას, მაგრამ ისევ ლოჩაშვილი არის ბურთით და აქედავთ სტოპ კადრს, ანუ მარტივად ჩაკვეტაძეზე არც ისე რთული პასი იყო შესაძრულებელი და ძალიან კარგად გაიშლებოდა უკვე ეს იერიში, მაგრამ ლოჩაშვილი აქაც არასწორ გადაწყვეტებას იღებს, იმიტომ რომ ანუ ვინგბე მარცხენა ვინგბექი არ არის ლოჩოა, არის მაღალი უხეში სტილის ცენტრალური მცველი, მაგრამ გასაგებ მიზეზთა გამო, პრობლემებიდან გამომდინარე, უწია ამ პოზიციაზე დადგომა, იმიტომ რომ ჩვენი მეტოქების ეწოდა იმდენად დიდი იყო, რომ ჩვენს უკანა ხაზს მაინც ექნებოდა პრობლემა და აქ ჩანს, რომ ჩვენი დაცვის ცენტრი არის გასაძლიერებელ გადასახალისებელი საომავლოდ, რომ შემდეგ საფეხურზე გადავიდეთ და უკეთესად გამართული და უფრო თამამი ნაკრები გვყავდეს. კიტეს მორიგი ფანტასტიკური თამაში, ისევ ფაბიან რუისი, ხედავთ როგორ წამებშია პრესინგებს, ძაღლივით ეცემა და აიძულებს, რომ უკან პასი გააკეთოს. შემდეგ ეპიზოდში უკვე მოედნის ცენტრში დაიკარგა ბურთი, ესპანელები მოდიან სტრაფიარისზე და კიტეიშულა დაინახა ეგრევე როდრიგო ცენტრისკენ მოდის, სიღრმისკენ უღობავს გზას, აიძულებს, რომ იქეთ ფლანგისკენ წავიდეს, გადადის ბურთი უკვე იამალისკენ და კიტეიშვილი აქაც ჩარბის უკან, იამალს ამჯერად წინეღობება, რომ ცენტრისკენ შემოტეხვის საშუალება არ მისცეს და აიძულებს, რომ უფრო მარჯვნივ გააკეთოს ფლანგისკენ პასი. ანუ რა დონეზე კარგად ქონდა წაკითხული კიტეიშვილს ესპანელებს ნახევარაც ცენტრის თამაში, ასე ვთქვათ, და ანუ რა თქმა უნდა სანიოლთან და საბსონში თამთან ერთად იდეალურად აითვისა ყველაფერი და გადაიტანა მინდორზე კიტემ ეს ყველაფერი, ხორცი შეასხანო რა, ანუ უმაღლესი დონის ინტელექტი აქვს ამ ფეხბურთელს და ანუ ძალიან სამწუხაროა, რომ მის შეცვლას თანახევროდაც კი არ შეგვიძლია, როცა კიდე ტრავმას იღებს. ამ კაცში ხედავთ უკვე პედრის ახევინებს უკან, კიტეიშვილი შემდეგ უკვე როდრის სივრცეს უფარავს და აიძულებს ესპანელს, რომ არასწორი პასი გააკეთოს, რომელსაც კაკაბაძე ჭრის. მომდენო კადრს ხედავთ კიდევ ერთს, აქ ანუ ძალიან დიდი სივრცე დაგვჭა მოედნის ცენტრში და კიტეიშვილმა საბედნიეროდ მოასწრო, ხედავთ, ანუ როგორ შეჭამა პედრი, დაეწია და აართვა და პირიქით ჩვენი იერიში წამოიწყო. გადავიდეთ მორიგ ვიდეოზე. ამჯერად ანუ გუნდური თავდაცვა იყო საჯარიმოში, რომელშიც კიტეიშვილიც იღებდა მონაწილეობას. ნიკო უილიამსი უცებ გავაქრეთ, ავართვით ბურთი, ორ პასში ამოვედით, ძალიან მაგარი კონჩეტება დაიწყო და მიქა უტაძე საკმაოდ სახიფათო პოზიციაზე იმყოფებოდა. პასის გაკეთება არ გადაწყვიტა ჟორჟმა და წავიდა პირდაპირ კარზე და აქ წაიქცა, თითქოს პენალტს გავდა, ლენორმანმა წააქცია, გამეორებაზე ეს გამოჩნდა, რომ ფეხში კონტაქტი იყო, მაგრამ ანუ ყველას უკვირდა ვიდეო რეფერი რატო არ ჩაერთო ამ შემთხვევაში. ამ შემთხვევაში ვერ ჩაერთვებოდა, იმიტომ რომ გამეორებაზე ჩანს, რომ ხაზ, ანუ საჯარიმოში არ არის დარღვევა რა, და როდესაც პენალტის თემა არ არის, ვარი არ ერთვება, ანუ წესი და კანონით უფლება არ აქვს, რომ ესე ჯარიმა იყო თუ არაო, ანუ ამაზე ვარს ვერ მიმართავენ რა, და აქ ეგ მომენტი იყო სამწუხაროდ. პენალტი საჯარიმოში ყოფილიყო, დიდი შანსია მომენტი გადანაწყვეტილიყო. ეს ჩემი საყვარელი კადრი არის, დააკვირდით უბრალოდ, ანუ რა დღეში აგდებს კიტეიშვილი როდრისა და რუის ერთდროულად, აახია ბურთი, შემდეგ ძალიან ლამაზი მოძრაობით გაუსწორდა მეტოქეს და საკმაოდ სამწვავე კონჩეტევა წამოიწყო. ანუ ამ მომენტისთვის არის ტაიმის პირველი ტაიმის მეორე ნახევარი უკვე რა. ესპანეთის ნაკრები რაოდენ უცნაურად საუნაშხეთეს, საკმაოდ უსუსურად გამოიყურებოდა, იმიტომ რომ ჩვენ გავიტანეთ გოლი, ქონდა რამდენიმე 2-3-4 მწვავე ამოსვლა კონტრშეტევაზე და მეორე გოლისკენაც ვიწევდით და თვითონ რაღაცა ერთფეროვნად ბურთს აკონტროლებდნენ, გვერდზე პასი, ფლანგიდან გადმოტანა, დარტყმისთვლობა, დაბლოკვა და ანუ ვერაფერი კრეატიული. მორატა არ არსებობდა, გავაქრეთ, შეჭამეს ჩვენ მომწველებმა და პედრის, როდრის და რუის, კიტეიშვილი, ანუ ხედავ თავრობით, ასე ვთქვათ, ჩვენი ნახევარდაცვა სახეს ახევდა. ეს ბურთი დაიჭირე, მაგრამ თუ კარში ვერ შეიტანე, გეჭიროს ეგრე და იყავის თელი 90 წუთი. მაგრამ ამის შემდეგ მოვლენები ნელ-ნელა ძალიან ცუდად შეიცვალა სამწუხაროდ ჩვენთვის. მივადგეთ იმ ალბედით 37 და 38 წუთს, აი ამ ორ წუთიან ინტერვალში, არასრულ ორ წუთში, ალბათ რა წუთ ნახევარში, ფაქტობრივად დასრულდა ჩვენთვის თამაში. იმ მომენტში რა თქმა უნდა არავის არ უჯეროდა, რომ მაინც გავიტანდეთ კვირებით, მაგრამ ცივგონებაზე კარგად ჩანდა, რომ ეს იყო გადამტეხი, გადამწყვეტი მომენტი შეხვედრის. კიტეიშვილი არის საჯარიმოს მეტოქის ნახევარზე, ძალიან ჭკვიან და მახალგონილურ პასს უკეთებს მიქაუტაძეს, წავე ეპიზოდი იქნება, თუმცა დარტყმამდე საქმე არ მედის და კარგავთ ბურთს. ვერ ახდება.
Нико უილიამსი არის სამწუხაროდ ამ გადმოვარდნილ ბურთზე ძალიან სწრაფი და ტექნიკური არის ახალგაზრდა ბასკი და მოაქვს კონტრშეტევაზე ბურთი ეგრევე ძალიან მარტივად უწოდება გველესიანს, არ შეიძლება გველესიანის გაბარიტების ფეხბურთელი ამ სისტრაფეზე მოძრავ უილიამსთან ერთ-ერთზე დარჩეს დაუპველი არის. მაგრამ ნუ ესე დაემთხვა რას ვიზამთ. Და უკვე ხედავთ ვიდეოს, წამოსულია კონტრშეტევაზე ნიკო უილიამსი და კიტეშვილი გადმოდის დაზღვევაზე და მოძდებს და ამ მომენტში იჭიმავს გუნდს, აი შენელებული კადრი. აქ ანუ ჩვეულებრივი მოვლენაა რა, ესეთ სიტუაციებში ფეხბურთელებს გუნდი ხშირად ეჭიმება და ანუ ეს იყო რეციდივი ალბათ. კიტე არ იყო ბოლომდე 100% წყობში, წამიდან ახალ დაბრუნებული იყო და ასეთი რამ დაემართა სამწუხაროდ და უკვე მიუყვეთნენ ნელა ამ ეპიზოდს. შემდეგ იყო ამავე შეტევაში მონაკვეთი რამდენიმე წამიანი, რომ კიტეიშვილი დაეცა მოედანზე მინდორზე, ანუ ვეღარ აგძელებდა თამაშს და ესპანელებმა ანუ არასპორტულად ითამაშეს, არ გადააგდეს ბურთი და კიტეც რამდენიმე წამში წამოდგა ფეხზე, ჯობდა ალბათ წოლა გაეგზელებინა ამ ეპიზოდში რა, ცოტა უფრო მეტად უნდა ითამაშა ტკივილზე და ხანდახან სახიობა მოსულა რა, რომ მეტოქი საიძულო რომ ბურთი გადაგიქტოს. და უკვე როდრის დარტყმის მომენტის სწორედ ანუ ტრამვირებულმა კიტემ დაუფარა როდრის, ანუ ვერ მოასწრო დაფარება და გადის გოლი ამ მომენტში, წარმოუდგენლად გაუმართლა ესპანეთის ნაკრებს, იმიტომ რომ ეს ამდენი რაღაც დაგვემართა, რაც ახლა ჩამოთვალე და გარდა ამისა, ანუ ალბათ ყველანი ერთაზე ვართ, ვიღაცები შეიძლება არ იყვნენ, ხედავთ აგერ გოლის გამეორებას. თამაშგარი იყო ეს რა, ძალიან დიდი ხანია უყურებ ფეხბურთს, 24 წელზე მეტია და პასიური თამაშგარი ვიცი რა არის. აი აქ აი ყველაზე მაგარი კადრი რა, უბრალოდ დააკვირდით. მორატა დგას მამარდაშვილის წინ, წვირწინუ დგას 1-12-ში და დააკვირდით მამარდას ნაბიჯს, ანუ ვერ ხედავს როდრის დარტყმის მომენტს და ნაბიჯს დგას მარჯვნივ, რომ დაინახოს როდრი. ამ მომენტში უკვე იწყებს მორატა გამოცლას, მამარდას გამოიცალა და როდრიც ურტყამს. და უკვე ეს მარჯვნივ გადაწეული მამარდა იძულებულია, რომ გადახტეს და ანუ ნაბიჯი ძალიან ბევრს ნიშნავს ასეთ ეპიზოდში და დარწმუნებულია, რომ მიწდებოდა ამ ბურთს მამარდაშვილი. რომ არა ეს გაუთვალისწინებელი ნაბიჯი მარჯვნივ უნდა დგარიყო თავის პოზიციაზე ან პირიქით მარცხენ წავიდა და ანუ ამ ბურთს დარწმუნებული რომ მოიგერიებ მამარდაშვილი. ეს არის პასიური თამაშგარე 100%-იანი. უბრალოდ აქ ანუ ეხა ახსნი რა ხდება რა. ხშირად ხდება, ანუ საჯის გადასაწყვეტია მაინც. თუ ძალიან აშკარა არა და არ აუკვდა ფეხბურთელი წინ და რაღაცა ცეკვა არ დაუწყო პასიურ თამაშგარეში, ნუ მაგას ყველა წევს, მაგრამ ამნაირ ეპიზოდებში ხშირად არის ხოლმე სიმპათია მაგათთან მასპინძელი გუნდის ან კლუბის მხრიდან, მხრის მიმართ საჯიდან გამომდინარე ვიძახი რა, არის მოქმედებს მაინც გარემო. ასევე როცა ძალიან ძლიერი გუნდი უფრო სურს გუნდს ხდება, ძლიერს ემხრობიან ხოლმე და ანუ ეს გოლი რო გაეუქმებინა, არავინ არ დაწვავდა კოცონზე ხამ საჯს და არც რამეს საჩი ვარს დაუწერდნენ და რაღაცა და მოკვეთდნენ ამ თამაშებიდან და როჩათვალა არც ახლა მიადგება რაღაცა შავილაკა თავის სამსაჯო კარიერას. ანუ აფიქსირებენ მეტწილად აქ პასიურ თამაშგარეს. დარწმუნებული რომ ჩვენ რო ასეთი გოლი გამოტანა, პირიქით, ანუ გაგვიუქმებდა მსაჯი, თამაში თითქმის დარწმუნებული ვარ, შემიძლია 95%-ით ეს გითხრათ. ეს იყო გარდამტეხი მომენტი, იმედია კარგად აღიხსენით და დაგანახეთ ყველაფერი, ანუ რა მაგრად ვეთამაშებოდით ესპანეთს. მთელი თითქმის 40 წუთის განმავლობაში ჩვენი სცენარით მიდიოდა თამაში, ბურთს რო დაგვიჭერდა და უფრო მეტჯერ დაგვირტყამდა ესპანეთი, ეს ვიცოდით. და მამარდაც რო აუღებდა ამ ბურთებს, ეგეც ვიცოდით. მაგრამ გამოგვეცალა ხერხემალი დირიჟორი გუნდის და სამწუხაროდ დაემთხვა ისიც, რომ ვიდეო რეფერიმ არ უთხრა მთავარ არბიტრს მოდი ნახეო, თორემ მთავარ არბიტრს ეს ეპიზოდი რო ენახა, დარწმუნებული ვარ გოლს გააუქმებდა. მაგრამ ვიდეო რეფერიმ გამოიჩინა თავისი ოთახიდან სიმპათია ესპანელების მიმართ და დიახ, მიკერძოებული გადაწყვეტილების გამო ესპანეთმა პირველი ტაიმი არ წააგო. და ანუ მეორე ტაიმის სტარტზე უკვე ასეთი რაღაცები ხდებოდა ჩვენს ნახევარდაცვაში, ამ შემთხვევაში კოჩორაშესთან, ანუ ბევრი იყო რამდენიმე შეცდომა ესეთი, ბურთის ამოტანა უკვე გვიჭირდა, ესპანელებმა ეს იცოდნენ, ანუ თქვენ რა გონიათ, ანუ ესპანეთმა არ იცოდა, რომ კიტეიშვილი მაგარი ფეხბურთელია და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, როგორც ჩვენ შევისწავლეთ ესპანეთი, ისევე შეგვისწავლეს ჩვენ ესპანელებაც. და ანუ მეორე ტაიმში ნელ-ნელა უკვე ყველაფერი გაუარეს და ჩვენთვის. მიუხედავად ამდენი უიღბლობისა, მაინც ჰქონდა საქართველოს ნაკრებს 1-2-ზე
მომენტები. Ნუ ერთით ერთზე ის ყარას ცნობილი მომენტი ცენტრიდან რომ გაქონდა, ანუ ეგრო გასულიყო, იქ ჩვენ ვერ გავძლებდით, გულები დაგვისკდებოდა ალბათ სტადიონზე ყველას. საოცარ რამეს აკეთებდა, ანუ რა, დაზნმა დაწერა მაგაზე, რომ ისეთი რამე ქნა ყარამ, რომ ადამიანთა უმრავლესობასო საერთოდ ვერ წარმოუდგენია ასეთი რამ ამ სიტუაციაში, რომ უნდა გააკეთოო რა, ანუ შესაძლებელიაო და წარმოუდგენელ შედევს ქმნიდა ხვიჩა უბრალოდ აქ ცირე ტექნიკური ზონი იყო, იმიტომ მარცხენათი დაუტყა ცენტრიდან და ნუ ვერ მოჭრა, თორე გოლი იყო, უნდა ისინოს დაკარგული ქონდა კარი. მაგრამ მე ერთ-ორი რო გახთა, აქ უკვე წიტაიშვილმა, ანუ რასაც მთელი ტურნირი აკეთებს, გააკეთა ის. არ ვიქნები ხა რაღაცა ძალიან კრიტიკული და რაღაც ქვების როლს არ დავიწყებ. წიტაიშვილზე ბევრი ვიდეო მქონდა წინა ცრუცხლიანის წინა გამოშვებებში, ასე თქვათ, და გამოშვებებში რაც უდა სიტყვა, ანუ წინა ვიდეოებში ხო. და მთელი ტურნირია ციტაც თილობს გოლის გატანას, ანუ რა, უნდა რომ ევროპაზე გოლი გაიტანოს. აქაც ხედავთ კადრს, ყარამ ძალიან კარგად გამოშალა თამაში, როგორ შეისრუტა და ესე შეავიწროვა სივრცე და ესპანელები და ერთი პასი ციტაიშვილი თავისუფალ სივრცეში დატოვა. აქ ხედავთ ტოპ კადრს, მაგრად ეხსნებოდა ზურიკო. ეს არ იყო 100%-იანი საგოლე მომენტი, მაგრამ ძალიან სახიფათო პოზიციიდან პოზიციაში ყოფილიყო და უნდა მიეცა პასი. ძალიან მარტივია რა. ვარჯიშებზე დარწმუნებული ვარ, სანიოლი ამას ეუბნება, რომ აქ რო ხარ, ეგრე მოიხეცი. და ყველაფერსო თავი დავანებოთ, ანუ ძალიან დიდი სივრცე ქონდა კარისკენ და კარშიც ვერ მოარტყა, ანუ აქედან მაგარად მოხდა და ისულს. კარგად გაისწორა და კარში რომ მოერტყა, კიდე შეიძლება რაღაცა მომხდარიყო რა. ანუ ამ ფეხბურთელს არ ვიცი რა დაიმართა, ძალიან კარგი იყო და დამაჯერებელი და გუნდური მოთამაშე იყო 1-2 წლის წინ. ერთა ლიგაზე, რომელიც ჯგუფში, რომელშიც ჯგუფი მოვიგეთ და მაკედონია რო ვატრიეთ, 5-0 რომ მოვიგეთ 2-10 ჯამში, აი ჯგუფი. ძალიან დამაჯერებელი იყო, ბევრი საგოლე პასი გააკეთა და შეუცვლელი მარცხენა ვინგბექი იყო, მერე ნელ-ნელა შენგელია წამოიწია წინა პლანზე და ამოაგდო შენგელია. ამ ევროპაზე შენგელია სიმართლე გითხრათ, და დაიმართა არ ვიცი, იმიტომ რომ ტრამვა მოშვებული ქონდა და წუთიც არ უთამაშია სამწუხაროდ. და ესე მივიღეთ ის, რომ აი ლოჩოშვილმა ითამაშა ბოლო ორი შეხვედრა, მარცხენა ვინგბექად და ციტაიშვილმა რამდენჯერაც ითამაშა, იმდენჯერ გააფუჭა შეტევაში თითქმის ყველაფერი. ერთ პატარა ნიუანს, ცირე გადაწყვეტილებას არასწორს, როგორ შეუძლია რომ ყველაფერი შეცვალოს თამაში რა. იქ ტრავმაზე და რაღაცა ძალიან საერთოდ ყველაფერს ხურავს. მე ვამბობ უბრალოდ პატარა პასი არაზუსტი, რომელსაც შეუძლია გოლი გაგატანინოს, ან პირიქით შენს კარში გამოიწვის გოლის გასვლა და ასე შემდეგ. ფეხბურთში თქვათ დეტალებისგან, ცირე დეტალებისგან და ჩვენ ეს ცირე დეტალები ქონდა იდეალურად გათვლილი. მაინც შეიძლებაოდა რომ ესპანეთ ჩვენთვის მოიგო პირველი ტაიმში, არც კიდევ არ დამტრეული იყო და 1-0-ის მიგვეყვანა, იმიტომ რომ ესპანეთია ძლიერია, ტურნირის ფავორიტია, თუმცა ფეხბურთში ყველაფერი ხდება. კიდევ ერთხელ გავიმე რომ ეს არ არის რაგბი, რომ აი ზელანდია გამოვიდა პორტუგალიას და ბელგიას მოუგებს, ეს რო ვიცით, ფეხბურთში ასე არ ხდება. შეიძლება გამოვიდეს რაღაცა, არ ვიცი, რუმინეთი ან კოსტარიკა და გერმანიას მოუგოს. არაფერი ამაში არ იქნება ის, რაც ჯერ აქამდე ფეხბურთს მოყვარულებს არ გვინახავს ისტორიის განმავლობაში. ამიტომ არის ფეხბურთი უნიკალური და ამიტომ არის ნომერ პირველი სპორტსახეობა მსოფლიოში. აბა, როგორ მოგეწონათ ჩემი დღევანდელი ანალიზი? დაწერეთ კომენტარებში, რაში მეთანხმებით, რაში არა, რა იყო თქვენთვის ახალი, რამე ხო არ დაგაკლდათ და ასე შემდეგ. დალაიქეთ აუცილებლად ვიდეო, ავიყვანოთ დღესაც რამდენიმე 1000 ლაიქზე. დაწერეთ ბევრი კომენტარი. YouTube-ის ალგორითმი მუშაობს ასე, ხო, ნუ ვიცი რომ ტვენს ბურღავ ამის გამეორებით, მაგრამ ვინც ახლები შემოგვიერთდებიან დღევანდელი ვიდეოდან, იმათაც რომ იცოდნენ, ანუ მეტი ლაიქი, მეტი კომენტარი, ასე მეტ აუდიტორიაზე გავდივართ. და რა თქმა უნდა, გამოიწერეთ Crystal Sports-ის YouTube არხი, რომ ცრუცხლიანს დაეხმაროთ წინსვლაში და კიდევ უფრო მეტად განვითარებაში. ხო, ახლა რაც შეეხება საქართველოს ნაკრების მომავალს, ანუ ეს რაღაცა მივაღწიეთ ოლიმპომდე და რაღაცა და ქვემოთ წამოვალთ, ანუ კითხვები იყო რა. ეს არის ჩვენი მაქსიმუმი და ასე შემდეგ და განვითარება როგორია და ჩემი ღმარწმენით ამავე აზრზე ვიყავით ტურნირის დაწყებამდე, რომ მაკედონია რო გავიდა და უმსახურებლად 4 წლის წინ ევროზე ჩვენ რო გამოგვაგდო და მე იქ რო ჩაისვარეს ევროპის ჩემპიონატზე, ვერაფერი ვერ ქნეს და ვერავის ვერ დაამახსოვრეს თავი. ვიცოდი რომ საქართველოს ნაკრები გაისრო და თან მაგრად, მაგრამ რა თქმა უნდა არ მეგონა რომ პორტუგალიას მოუგებდით და რონალდოს. მოლოდინს, ანუ ჩემს მოლოდინსაც კი გადააჭარბა და ბევრის მოლოდინს საქართველოს ნაკრებმა და ანუ არ ვიცი თელ სოფლიოს შეაყვარა თავი, ანუ გვეპატიჟებიან UEFA, რა ვიცი, ძალიან დიდი გამოცემები,
ჩვენს დაბრუნებას ელოდებიან დიდ ფორუმებზე და მოკლედ ყველას უნდა რომ სოფლიოზაც ვიყოთ და კიდევ რამდენიმე ევროპაზე და მოკლედ საქართველოს არის უკვე დიდი საფეხბურთო ოჯახის ღირსეული წევრი. ახლა იწყება ყველაფერი, ბავშვებმა ეს ნახეს მომავალმა თაობამ და ამას რო ნახავ, წარმოიდგინე ანუ რა მაგარი мотиваცია გაქვს, როცა იზრდები რა ბავშვი რო ხარ და ფეხბურთზე რო დადიხარ. ჩვენ ან ჩემს თაობას და კიდე სხვა თაობებსაც სამწუხაროდ ასეთი რაღაც ბავშვებში არ გვინახავს. რა მე დავრბოდი რაღაცა კლუივერტის და რივალდოს და იმის თამაშებს და ანრის არსენალი თამაშობდა და რაღაცა და არ გამომეტოვებინა, მაგას დავუძდები და ხან შუქი არისო და ხან რაღაცა და ანუ ნაკრებსაც იშვათათ ნახულობდით რა, იქ ბილეთს თუ იშოვით, წახვიდოდი და ძირითადად ვაგებდით იქაც. გინგლაძე და ასე შარველაძეები და საკლუბო დონეზეც იშვიათი იყო, რომ რთული იყო გენახა ქართული ლეგიონერების მატჩი. დღეს რო არის რომ მობილურს შეიძლება ყველაფერს უყურო და ზურიკოს ლიგაურში გატანილი გოლით ნახო, ანუ მაშინ ეგრე არისო და ეს ბავშვები წარმოიდგინეთ რა ზღაპარში იზრდებიან, რა მაგარი мотиваცია აქვთ და რამხელა წმენა რაც თავარია რა. ჩვენი ფეხბურთის მომავალი არის ნათელი, დარწმუნებული ვარ რომ ფედერაცია სამწვრთნელო შტაბთან ერთად გააგრძელებს სწორად მუშაობას. აი ეს რომ მოხდა და ამ დღემდე მოведით და ეს ისტორია რომ დაიწერა, რა თქმა უნდა ეს პირველ რიგში არის ფედერაციის სწორი არჩევანის დამსახურება და შემდეგ იმ ყველაფრის ხელშეწყობა და ეს თლიანი ეს ოჯახი თბილი გარემო რო შეიქმნა ჩვენს ნაკრებში, ამან მოიტანა ეს რა, ეს შედეგი და ქოჩორაშვილის ინტერვიუ იყო ძალიან აღსანიშნავი მათ შემდგომი, რომ მიხარიაო რომ მოვდივარო ნაკრებშიო რა, იმიტომ რომ იმდენად მეგობრული გარემო ორ ერთ სულიმახ როდის ჩამოვალო რა, იმიტომ რომ უყვართ ერთმანეთი, ერთად ერთობიან, კაი დროს ატარებენ და ასე შემდეგ. ეს არის გუნდი, ანუ გუნდი ასეთი უნდა იყოს, მოგუბაძონ სხვებმა და პლუს ამას კომაგები რა ერთიანი ოჯახი ვიყავით, ყველა თეთრი შურით შეშურდა ჩვენი ევროპის ჩემპიონატზე. რაც შეეხება ახლა ტაქტიკურ ნაწილს, სამომავლოდ კიტეიშვილზე დღეს ბევრი ვისაუბრე და რაღაც პოზიციები გვაქვს, სადაც დაუშვათ ბევრი კადრი გვყავს და არ გვიჭირს, მაგრამ არის ასეთი პოზიციები საპირისპირო რა. კიტე თუ რაღაცა გაიტრავმა და არ არის, რადიკალურად იცვლება ჩვენი თამაში. ან სამწვრთნელო შტაბმა უნდა იმუშაოს იმაზე, რომ გეგმა B იყოს და სხვა ტაქტიკა შემუშავდეს, რომ ერთი კაცის გამოკლებამ თლიანად სახე არ დაუკარგოს და სტილი ნაკრებს. ან უნდა იმუშაოთ სელექციის მხრივ, ახალგაზრდები არიან, იქ სიგუა ყავს, ბევრი ძალიან ნიჭიერი არის 20-21 წლამდელებში და 19 წლამდელებში და ცენტრალურ ნახევარდაცვის ხაზი აუცილებლად უნდა შეიფსოს ახალი სახეებით, იმიტომ რომ ეს არის მტკივნეული პოზიცია და თანამედროვე ფეხბურთს იგებს ნახევარდაცვა. ბოლო 10 წელიწადში განსაკუთრებით იმ ხელა როლი აქვს ბოლო 15 წელიწადში ნახევარდაცვას, რომ აქამდე ალბათ არ ყოფილა არასდროს ამდენად მნიშვნელოვანი ეს პოზიცია. ველი რა თქმა უნდა დაცვაში ცვლილებებს, იმიტომ რომ ეს რაც ნახეთ, ანუ კაი ცხოვრებიდან გამომდინარე არისო, რომ 5-3-2-ით რომ თამაშობდა მარცხენა ვინგბექადაც ცენტრალურ მცველს წევრო იძულებული ხარ ეს გააკეთო, ეს არ არის დახელი ცხოვრებიდან გამომდინარე რა. ეს იმას ნიშნავს, რომ ის სამი ცენტრალური მცველი რო დგას იქეთ კაკაბაძით და წინ სამი ნახევარმცველით, საკმარისი არ არის რომ თავი დაიცვა ჩეხეთთანაც კი, ანუ ხო ხვდებით რა ხდება, არა მარტო ესპანეთი და მონსტრებზე არ მაქვს საუბარი რა, და უნდა დაიხვეწოს უფრო მეტად თამამი უნდა იყოს ჩვენი დაცვის ხაზი, დამაჯერებელი ერთ-ერთზე თამაში არ უნდა იყოს ჩვენი აქილევსის ქუსლი. ანუ რაც ნახეთ ამ ევროპაზე, თითქმის ყველა კაკაბაძე იყო სასიამოვნო გამონაკლისი, ერთ-ერთზე ძალიან ბევრს ჩვენ ცველს ცდებოდნენ, ანუ თუ სივრცეში დაიჭერდნენ ჩვენ ცველს ერთ-ერთზე ატყუებდნენ ხშირად რა, მაგრამ გუნდური დაზღვევის ხარჯზე ძალიან მაგარი თამაში გაჩვენეთ საბოლოოდ. მოკლედ ეს არის ჩემი გულის ტკივილი და სურვილი ასევე, რომ ჩვენ მაგრამ იღოს შევსება, ახალი სახეები ყავს გამოსაცდელი, რავი, იმედი არაბიძესაც მიეცემა ერთ ამხანაგურ მატჩში მაინც შანსი. სიგუასაც ვიხილავთ, იმედია სასტარტოდან სხვადასხვა ველოდი რომ მიიღებ და დროს რა, მაგრამ არ გამართა ჩემი მოლოდინი ამ ევროზეც ველოდი სიგუას თამაშს. დანარჩენები, რავი, ახალგაზრული გუნდი ყავს, წინ გვაქვს 7-8 წელი მინიმუმ, ძალიან საინტერესო ამ თაობასთან ერთად და არ ვიცი, გულშემატკივრობა სანახევო და უკვე ველოდებით ჩვენს ნაკრებს ამერიკაში. 2 წლის შემდეგ არის სოფლიო ჩემპიონატი, მადა ჭამაში მოდისო, გაცილებით რთულია მუნდიალზე გასვლა, ვიცი, იმიტომ რომ პირველ ადგილი გადის პირდაპირ და მეორეს პლეი-ოფში უწევს და ძალიან რთულია იქ ხორვატიასთან და იტალიასთან და ვიღაცებთან ჭიდილი მოგიწევს შეიძლება პლეი-ოფში და წარმოუდგენლად უნდა მოუმატოთ კიდე უახლოეს 2 წელიწადში თუ გვინდა სოფლიოზე გავიდეთ, ან მე 4 წლის მერე ისევ ევროპაზე.
რას ფიქრობთ თქვენ ამ ყველაფერზე? მეთანხმები თუ არა, დაწერეთ კომენტარები, მოიწონეთ დღევანდელი ვიდეო, გამოიწერეთ Crystal Sports-ის YouTube არხი, ხო, Facebook ჯგუფიც გვაქვს, ცოცხლიანის, რომლის ლინკიც არის ქვემოთ აღწერაში. მე კი გემშვიდობებით, დროებით, დიდი ხნით არა, ძალიან საინტერესო ვიდეოებს და სიურპრიზებს გიმზადებთ უახლოეს დღეებში და მოკლედ ამჯერად თბილისიდან დაგიბრუნდებათ ცოცხლიანი. აბა მაგრად.